პასუხი კი ან პასუხი არა. ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ ერთ-ერთი აუცილებლად უნდა თქვათ, კი ან არა. Такостан ერთად არ დაიდარდოს ეთერში. ერთ კაცთან მთელი ცხოვრების გატარება შეიძლება? კი. გჯერა სიყვარულის, რომელიც უსასრულოა? კი. სიყვარულს თავი დაგიკარგავს? კი. ამ ბოლო პერიოდში რას დაკარგე თუნანობ ამის შესახებ? არა. საყვარელ ადამიანს ღალატს თუ აპატიებ? არა. სამართლიანი კრიტიკისთვის, ან უბრალოდ კრიტიკისთვის თუ შეგიგინებია? საშუალოდ არ შეიძლება? კი, ისე არ შევდეს. არ გინები ხოლმე? კი. როგორი გინები ხოლმე? მოდი გითხარ. შენი სიმღერები შენ თვითონ თუ მოგწონს? სადღაც შუაში. კი, რა თქმა უნდა, ნუ არ მომწონდეს, ვერ ვიმღერებ. მათხოვრისთვის ხვის დასანახად თანხა თუ მიგიცია? არა. გიფიქრია თუ არა, რომ მომღერლობა შენი საქმე არ არის? ყოფილა თუ არა ეს პერიოდი შეცხოვრებაში? ფულის გამო ვინმეს მეგობარი თუ გამხდარ ხარ? არა. შური როდესმე გაგჩენია ვინმეს მიმართ? არა. ბოდიში ზრდილობის გამო თუ მოგიხდია? Ну, კი, ზრდილობის გამო ზოგჯერ ხდება, ხო, მაგრამ ისე ბოდიში ყოველთვის მიხარია პირქით, რომ ვიხდი თუ არ დამნაშავე. როგორ ფიქრობ, დაკარგულის დაბრუნება ღირს? არა, თუ დაიკარგება ისა. არსებობს ისეთ სიმღერა, რომელსაც არასოდეს არ იმღერებ? კი. ქართული შოუ ბიზნესი ვიღაცეებისგან არის გასაწმენდი? Ну, კი. კორპორატიულ საღამოზე დიდ ჰონორარს თუ იღებ, პრინციპში იღებდი, მოდი ასე ვთქვა, თუმცა რომ არ არის. ეთახმები თუ არა, რომ კაცის ღალატი ღალატი არ არის? არა. სხვის საქმეში ცხვირის ჩაყოფა გიზდია? არა. შენი საქციელით ადამიანი თუ გაგიმწარებია? არა. ფულს ბედნიერება მოაქვს? პრინციპში დაუბრუნდები წინა კითხვას, ის შეგნებულად არასდროს, მაგრამ შეიძლება შეუგნებლად აკეთებ. უნებლიე გამოგივიდა ესე. ხო. უგონოდ ბევრჯერ დამთვალ ხარ? არა. არა. ა ბევრჯერ არა, მაგრამ არა, უგონოდ არასდროს. ვითვრები ხოლმე. წითელი ღვინო მიყვარს, ფაქტიურად ვერ ვთვრები, უბრალოდ კარგ ხასიათს ვდგა. სხვისი გახსნილი Facebook-ით თუ დაგითვალიერებია? არა, არ მიყვარს. მეგობრისთვის სიცოცხლეს დაუფიქრებლად თუ გაწიდავ? კი, აუცილებლად. გაგიკეთებია თუ არა ისეთი რამ, რასაც ვერავის ვერ ეტყვი? Ну, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს აქვს ეს მომენტი. წარე თუ მოგიტყვები ადამიანი? არა. მოგწონს ფრაზა ღვინო დუდუკი ქალები? მხოლოდ ფრაზა. ვაიმე ლაშა. ძალიან კაშა თუ მისმეს. რამიშვილი. სხვებისთვის კარგი ადამიანი ხარცო უფრო ცუდი? ვფიქრობ უფრო კარგი. აი ვიღაცისთვის შეიძლება არ ვიცი ხოლმე, მაგრამ ზოგადად პროცენტულად ნუ ალბათ კარგი. პოლიტიკაში წასვლა რომ შემოგთავაზონ, წახვალ? არა. ღამე რომ დაწვევი, გიფიქრია თუ არა რომ აბა მე დღეს ვისრა ვარგეო? აუცი, ამას ყოველ დღე ვაკეთებ, ყოველ დღე ვფიქრობ. ფონოგრამაზე ხშირად გიმღერია? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამის გარეშე, როგორც ჩანაწერები ტელევიზიებში არის ისეთი ადგილები, რომ ამის გარეშე არ ხდება, ნუ. შენი მსმენელის კრიტიკას უპრობლემოდ ხვდები? კი. ეხლა რა კითხვებსაც გისვამ, ელოდი თუ არა ჩემგან ესეთ კითხვებს? ალბათ კი. ხო, ისეთი არაფერი არ იყო მე შეფიქრე. მაგრამ იცი როგორია ეს? აი ზოგჯერ არის რომ უნდა განავრცო რა. შეიძლება არც კია, არც არა.